ქალბატონო გვატოვებთ რა. არა, არ წერება? ჩვენ ვაპატიებთ ჩვენი ხალხი. ასე არის, არაფერს არის მოკლედ. არა ასეთი კაი საქართველოზე დაწერილი ძეგლი არა არ გავს. სხვა ეროვნების გაგიჭირდა ბატონო, არა ნენა და მერე თვითონ კურსი. აუ დაგვიოცი, ხო? კობა ვარ მომავალ. ცოტა გაიწიო. თუ შეიძლება ცოტა მოაწიო. ხო. გზა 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 გზა. მე ჩვენი თავი ღმერთმა არ მოგვიშოვოს, ღმერთმა გისმინოს, ღმერთმა ღმერთმა თქვენი თავი არ მოგვიშოვოს, ისინი? სახელითა ლამაზისა და ჯვარისა. ჩვენთან არის ღმერთი. არ მზდარიყო. დღეს არის ბედნიერი დღე და ჩვენ მადლობას ვპირავთ უფალს. მითხრა შენ უფალო და საკვირველა საქმელი შენი. ამ წმინდა სამების სავანეში, ეზოში აშენდება ტაძარი წმინდისა სვიმონ წალანელისა და ასევე ტრაპეზი იქნება იოანე ოქროპირისა და წმინდისა მოწამლისა, დიდისა მოწამლისა ვასილისკოსი. ამით ჩვენ დიდებას ვწირავთ უფალს და მადლობას ვწირავთ წმინდა სიმონ წალანელს და იოანე ოქროპირს და ვასილისკოსს. მე 11 წელი ვიყავი აფხაზეთის მიტროპოლიტი. შემდეგ იყო წყვეტილი და ეხლა ისევ მიტროპოლიტი ვარ ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის. მე მადლობას ვწირავ, რომ მე მერგო აი ეს ბედნიერება ამ ტაძრის აშენებისა და ღმერთმა ინებოს, ღმერთმა მოგცეს ძალა, რომ ეს ტაძარი მალე აშენდეს. დალოცვილი იყავით თქვენ, დალოცვილი იყოს ყოველი ადამიანი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას ამის მშენებლობაში. ჯვარი გეწეროთ, მშვიდობა მოგცეთ, ღმერთმა დალოცოს, გაახაღოს და გაამთლიანოს სრულიად საქართველო. ამინ. ამინ. თქვენო უწმინდესობაო, წმინდა სინოდის წევრებო, მთელმსახურნო, წმინდა სამების ლავრის მოძღვარნო, ძვირფასო საზოგადოებაო. ღვთის მადლით და მისი უწმინდესობის კურთხევით დღეს ჩვენ ყველანი ისტორიული მოვლენის მონაწილენი ვართ. აფხაზეთის ომის ვეტერანები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, მათ შორის ენგურს გაღმა საქართველოდან, ჩვენი აფხაზეთიდან, აჭარიდან, რაიონებიდან და ქალაქებიდან ჩამოსულები, ქალაქ თბილისის საზოგადოებრივი წარმომადგენლები, გულწრფელი მადლობა თქვენ ყველას აქ მობრძანებისა და მხარდაჭერისათვის. როგორც მისმა უწმინდესობამ ბრძანა, დღეს ხომ აქ საფუძველი ეკურთხება წმინდა მოციქულის სიმონ კანანელის ეკლესიისა, წმინდა მამების იოანე ოქროპირისა და წმინდა წამებულის ვასილისკოს ტრაპეზებით. შვიდთვიანი შემოქმედებითი მუშაობა, რომელსაც სათავეში ედგა ცნობილი არქიტექტორი ბატონი არჩილ მინდიაშვილი, არქიტექტორი ჯონი მხეიძე, ბოდიში. აღესრულა პროექტი და დღეს ჩვენ აქა ვართ. მშენებლობის დამკვეთია ფონდი მზე შინა და მზე გარეთა. ამ სიტყვებს ხო დაუკვირდეთ. მშვიდობა შინა და მშვიდობა გარეთ საქართველოში, სადაც მილიონზე მეტი ქართველი იქიდან დღეს ჩვენ შემოგვყურებს. ამ ფონდის თანადამფუძნებელია აფხაზეთის ომის ვეტერანი,. ქართული არმიის ოფიცერი, ბიზნესმენი და მეცენატი მინდია გულუა. იგი ჯერჯერობით ვერ ჩამოდის და ვერ ესწრება ჩვენ შეკრებას, მაგრამ ღვთის ნებით ეს ყველაფერი მალე მოხდება. ახ ხომ მისი თანამებრძოლები არიან, მისი დედა, ოჯახის წევრები. თქვენ ყველანი, ჩემო ძვირფასებო, სოხუმელებო, გაგრელებო, გუდაუთელებო, გულიფშელებო, ოჩამჩირელებო, გალელებო, ტკვარჩელელებო, თქვენ ჩვენი საქართველოს განუყოფელი ნაწილი ხართ და იქნებით. პატრიარქმა ბრძანა, რომ მისივე ლოცვა-კურთხევით აქ აღევლინება იმ ქრისტიანთა სულის მოსახსენებელი, ვინც გუშინ ძმათა მკვლელ ომში ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძოდა. ეს არ არის უბრალო მოვლენა. ქართველებისა და აფხაზების ბრძოლა ერთმანეთში არის დიდი გამონაკლისი. დღეს აქ არიან აფხაზეთიდან გადმოსული დედები. პირველ რიგში ვიტყოდი გმირი გიორგი იური აფხაზი კაცის ანუას ქვრივი, დედა მარიამი. იქ წამებული აფხაზი კაცის ქვრივი, ვინც თავის დროზე დიდი პატივი მიაგო წმინდა სიმონ კანანელის, იოანე ოქროპირის და წმინდა მოწამე ბასილისქოს სოვნას, რისთვისაც იგი სასტიკი წამებით აწამეს. დღეს აქ არიან აფხაზი დედები, ვინც გუშინ გადმოლახეს ენგური და ქართულ დედათა არმიას შეუერთეთ. თავიანთი თანაზიარი მწუხარება. ჩვენ ყველანი ხომ ვეფხვისა და დედის მოყმის დედათა შვილები ვართ და ამ ტრადიციის მავნიანი ძუძუთ გამოზრდილები. ნება მოვეცით დავასრულო ჩემი მოკლე გამოსვლა ჩვენი პატრიარქის საღდრომო ეპისტოლის ამონარიდით. საუკუნეთა განმავლობაში სხვებთან ერთად ქართული იდეის და ქართული სახელმწიფოს თანაშემოქმედნი იყვნენ აფხაზები. ქართული სამყაროს შემადგენელი და განუყოფელი ნაწილი ყოველთვის იყო აფხაზეთი. ამაზე მეტყველებს აქ არსებული უძველესი ქრისტიანული ტაძრები და წარწერები ქართველ მეფეთა ტიტულატურა. ამაზე მეტყველებს აფხაზეთში ბედიის მონასტერში დაკრძალული ერთიანი საქართველოს პირველი მონარქის ბაგრატ მესამის საფლავი. ამაზე მეტყველებს ჩვენ შორის არსებული სისხლისმიერი ნათესაობა და ნათელმენიობა. ჩვენ ერთი ღმერთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის და საერთო წმინდანების მიმართ ვლოცულობთ. მათი შეწევნით ვიმედოვნებ მტერი ვერ გაგვთიშავს აფხაზეთის მიტროპოლიტად კათალიკოს პატრიარქის დადგინებაც ჩვენი გაყოფის მოსურნე. ჩვენ თანანადევნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანავდებთ ამათ ჩვენთა, დანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მივხსენ ჩვენ ბოროტისაგან. სუფევა ძალი და გიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ას და მარაგის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ნაკურთხია საფუძველი წმინდისა ტაძრისა. ახლა ყველამ უნდა მივიღოთ მონაწილეობა, რომ მალე აშენდეს ეს წმინდა ტაძარი. ეს წმინდა ტაძარი, მისი მადლი და კურთხევა გაამთრიანებს მთელ საქართველოს. ამინ. ამინ. იქიდან წაიგე ეს პაკეტი. ვხდებით ახლა ერთი თვის განმავლობაში მეთაური მეთაურები ომით ყველაფერს დავეხმარებით, ყველაფერს იმას, ყველა ოჯახს მოგხედავ. ბოდიშს ვიხდით, რაც ცუდი გაიკეთეთ. ჩვენი ხარი და უნდა შეგვინდოთ ჩვენ. რას ლაპარაკობ, ერთმანეთს უნდა შეგვინდოთ. აქ არის ყარყარაშვილი, ფიცულობს, რომ შემინდოთ, რომ მაგას რაც გავაშალეთ, რაც იცი ყველანი. დიდი მადლობელი ვარ ჩვენს, ძალიან გახარებული ვარ დღეს აქ. ჩვენზე უფრო ახლოს ჩვენ არავინ არ აქვს. ერთ დღეს ისინი Აი მიმოზა გადაუთარგმნე მერე ყველა. Что мы одни, даже извиняются, что мы друг другу что плохое сделали. Но мы одни. Да, Наши Простит нас Господь за все прегрешения наши. Простит на все. Амис стакан не поднимаем, если не поднимаем, за тех ребят, за настоящих воин, которые защищали свою родину. Мы их любим, уважаем. И вот каждый день здесь будем молиться за них. И кто останется, для них мы все сделаем. Все. И мы хотим, чтобы абхазский народ был сильный. Тот грузин, который не будет радоваться. Потому что если абхазцев не будет, грузин не будет. Без вас никто. Не будет абхаз, не будет. Даже без вас никто. Ничего. ჩემო აფხაზო ძმებო და ბებო, თქვენ გენაცვალეთ, რომ 18 წელია ჩემ სახეზე ალალი ღიმილი არ ყოფილა, დღეს გულს უხარის, დღეს სახე მიღიმის და მინდა სიყვარულით მოგესალმო. წანას კი, კი, როგორ? Представь себе, что ты уже там побывал.